გაჩერდი. შეწყვიტე საკუთარ თავს ასე წირეულად მოექცე, რადგან შენი შეშიდა, შედეგად, ქალთან ჰარმონიული ურთიერთობის დამყარების უუნარობა შენი ბრალი არ არის. უბრალოდ შენში შორეულ ბავშვობაში, ოდესღაც შენი თავდაჯერებულობა გათელეს, ახლა კი შენი პირადი ცხოვრება და თავმოყვარეობა სტრესის კოქტეილით იხდის. ჩვენ ვსაუბრობთ იმ უხილავ საბავშვო პროგრამებზე, რომლებიც წლების განმავლობაში მშვიდად აკონტროლებენ თქვენს ცხოვრებას. მაგალითად, თუ ბავშვობაში გსმენიათ, შეხედე საკუთარ თავს სარკეში. აბა, ვის ჰგავხარ, ვის დასჭირდები ასე? ისწავლა შენმა ქვეცნობიერმა, ლამაზი არ ხარ. არ ხარ ყურადღების ღირსი. ახლა კი თქვენ უნებლიეთ უკან იხევთ, როგორც კი გაჩნდება ერთმანეთის გაცნობის შანსი, ან გაუცნობიერებლად ანადგურებთ თქვენს მიერ ახლახან აშენებულ ურთიერთობას, ამრავლებთ საჯარო ან მშობლის დამცირების იმავე მოდელს. მე ვარ სერგეი სემლიაკოვი, არა მხოლოდ ქვეცნობიერთან მუშაობის სპეციალისტი, მე თვითონ გავიარე ის ჯოჯოხეთი, მთლიანად შევცვალე ჩემი ცხოვრება და ახლა ზუსტად ვიცი, ცვლილების ერთადერთი გზა არის თქვენი ქვეცნობიერის გადატვირთვა და ცრუ რწმენებისგან გაწმენდა. თქვენ ერთხელ შეცდომით მიივეთ. დღეს აქ ვარ იმისთვის, რომ თქვენც ნამდვილად დაგეხმაროთ. ერთ უფასო კონსულტაციას შეუძლია შეცვალოს ყველაფერი. დარეგისტრირდით მასზე ჩემს ვებსაიტზე და გადადგით პირველი ნაბიჯი ნდობისა და წარმატებისკენ თქვენს პირად ცხოვრებაში. შენი შიში დღეს დასრულდა.